მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ეს ხიბულა არხია, მე მის წამყვანი ჯამბულ ქავთარაძე გახლავართ. საყოველთაოდ ცნობილია უკვე ჩემს გამომწერებში და ფრენდებში, რომ და ფოლოვერებში, რომ მე დაავადებული გახლავართ პარკინსონიზმით, შაქრის დიაბეტით და ხერხემლის დაავადებებით და კიდე აღარ ჩამოვთვლი. პარკინსონიზმი ძალიან ცუდი დაავადება გახლავთ. არ გამოიყოფა ისეთი ჰორმონი, როგორიცაა დოპამინი, ეს იწვევს შემდეგ პრობლემებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე გადავწყვიტე დავკავდე რაღაცით, რომ ტვინი მუდამ იყოს დაკავებული რაიმეთი და ეს რაღაცა გახლავთ ფოტოგრაფობა, ვიდეოგრაფობა და მოგზაურობა. თქვენ ჩემს არხზე გინახავთ ვიდეოები, მოგზაურეთ ჯამბულ ქავთარაძესთან ერთად. ეხლა მე მინდა სპეციფიური ესეთი მოგზაურობის ფორმა შემოგთავაზოთ. ეს არც ჯგუფური ტურებია, რომელიც გაცილებით ძვირია და არც ინდივიდუალური, რომელიც შედარებით იაფია. ეს არის აი ესეთი შერეული ფორმა, როდესაც ჩემნაირი ავადმყოფები, 5-6 კაცი მინი ჯგუფი მოგზაურობს ერთად. რა აქვს ეხლა ამ მოვლენას დადებითი? როდესაც თქვენ ხართ ჯგუფში, თქვენ იძულებული ხართ აღყვეთ ტემპს, რომლითაც მოძრაობს ჯგუფი და რისი საშუალებას თქვენ სამწუხაროდ უკვე აღარ გაქვთ იმის გამო, რომ ასაკში ხართ და დაავადებული ხართ სხვადასხვა დაავადებებით. რაც შეეხება ინდივიდუალურ ტურს, იქაც პრობლემები არის, მაინც მარტო ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ შევარჩიე, მე ესე მგონია იდეალური ფორმა. გიწვევთ ყველას, ვინც ასაკოვანი ადამიანია და დაავადებულია სხვადასხვა დაავადებით, მაგრამ მას შეუძლია ინდივიდუალურად გადაადგილება ჯერ კიდევ და საკუთარი თავის მოვლა. იგულისხმება ბანაობა და ჰიგიენის სხვა საკითხები. შევიკრიბოთ 5-6 კაცი და წავიდეთ ერთად. მაგალითად დავიწყოთ საბერძნეთში. ეს ქველმოქმედებაა ჩემი მხრიდან? არა. მე 3-4 დღიან ტურში მოვითხოვ თქვენგან 50 ევროს და ერთკვირიან 7-8 დღიანში მოვითხოვ 100 ევროს. სამაგიეროდ მე ჩემ თავზე ვიღებ ყველა იმ საორგანიზაციო საკითხებს და პლუს მე გადაგიღებთ ფოტოებს, ვიდეოებს და გაჩუქებთ თქვენ ფოტოალბომს, ციფრულს და ვიდეოს და ასე შემდეგ. ვისაც გნებავთ, ტელეფონი მითითებული იქნება, გთხოვთ დამიკავშირდეთ.